მასოს ჩვენი შვეიცარიანი ისტორიის განმავლობაში, სადაც საქართველოს ცნება მოვიდა პოლიტიკაში, რომ რამე სერიოზული დაპირება ჩვენ არ შეგვესრულებია და მე ზოგადად ბუნებრივად ძალიან უფრთხილდები დაპირებას, 100-ჯერ და 1000-ჯერ ზომავ იმას, რომ შევძლო თუ პირდები უნდა გააკეთო და მოხდა ეს. სამწუხარო რეალობაა, რომ მოხდა. რა თქმა უნდა, განვიცდით პირადად, განიცდიან გუნდში ყველანი. განიცდიან ისინიც, ვინც რომ იცოდეთ, მხარი არ დაუჭირა. განიცდიან იმას, რომ გუნდმა ვერ შეძლო და არა ის, რომ თქვა მათ მიაშინათ, რომ სწორი გააკეთეს ეს, რაც გააკეთეს, მაგრამ განიცდიან თვითონ ფაქტს, რომ მოხდა, რომ ქართულმა ოცნებამ გასცა დაპირება, მართალია სამხრივი დაპირება, სარეკო კონტრაქტი არ არისთან, მაგრამ ვერ შეძლებით და რა თქმა უნდა, სამწუხაროა.